Celi care ți-a și la tagui de suris, sapul de limara divina, arodes magodes, suli celi da ciot cțeuli, țap ce mironi, sivar la de gara da cțeuli, corode distri. Selfish.
It's just a chick in the real life. And we spent it all in nightclubs. Oh, you never wanted to slide. Why you always such a Gemini? Baby, who you tryna run from? Me and all your problems. You know you wanna yourself. You don't even know yourself. I don't wanna break you, said I need a sign to set you, but I can't. How you feel? Said I love you, but I couldn't help it. Had a feeling that you never felt it. All the children trying to feel them selfish. Don't know when I look the other way. Change it. Share a love, but I couldn't help it. Always too damn selfish. I don't wanna break a set. I need a chance to meet you, but okay. How you feel? But it's not possible. Plus my mouth is possible. For yourself made us a boss. Put my heart in a hospital. Shouldn't love it, but I couldn't help it. Has been a mission, never felt it. Always to them selfish. Don't know when I look the other way. Yeah. Why change it? Shadow love it, but I couldn't help it. Always to them selfish. Come on, Mario. Ერთი კაცი ტელევიზიაზე ნიკალა ფილმი წარმოგიდგენთ.
დღეს ჩვენ ვიმყოფებით ნანა ნინო რევაზიშვილის და სოსო მაჭარაშვილის ოჯახში. მოგესალმებით ბატონებო. სალამები. პოეტები, ჩვენი საზოგადოებისათვის ალბათ ცნობილები ხართ და ბრძანდებით, ჩემთვის განსაკუთრებით დიდ პატივს გცემთ. დღეს მე მოვედი თქვენს ოჯახში და გავიცანით, შე რა ქვია? სახელი რა ქვია ესე? ლივია. ლივია, ხო? თქვენი სახელი? თათა. თათა. და ის მეორე გავიცანოთ. კეთილი. ნინი. მე მინდა რომ ასე ვთქვათ, წინასწარ მოგილოცოთ ქალბატონანა ნინო დაბადების დღე. გისურვოთ ულევი სიხარულები, სიკეთე გახარება და თუ როგორ ხვდებით თქვენ სიუბილეს, თუ შეიძლება ორი ოდე სიტყვით რომ გძანოთ. საინტერესოდ მოვლენებიც საინტერესოდ განვითარდა. თავდაპირველად თუ აპირებდი რომ წიგნი გამოსულიყო და მწერალთა სახლში გამეკეთებინა პოეზიის საღამო ან პრეზენტაცია წიგნის, მაგრამ პირიქით დაასწრო თემა დაბადების დღე, ისე მოხდა და ჯერ მილოცავენ, წიგნიც გამოდის, მაგრამ აუცილებლად გავაკეთებ წიგნის პრეზენტაცია. ეს ცოტა შევაბიანდა ჩვენ რაღაცები, მაგრამ ძალიან მიხარია მაინც, რომ ბავშვები კარგად არიან, ჩვენ მთელი ოჯახი კარგად არის, საქართველოში მშვიდო ხარ. აბსოლუტურად სიმშვიდემ დაისადგურა მთელს ქვეყანაში, რაც გავხდით ევროკავშირის წევრობის კანდიდატები. მიხარია, მიხარია ქვეყნის წინსვლა. კულტურაში მნიშვნელოვანი ცვლილებებია და ძალიან კარგი. და ჩვენს ოჯახშიც მინდა რომ მნიშვნელოვანი ცვლილებები იყოს იმ ხრივ, რომ უფრო გამრავლდეთ და გავიხარეთ. გაიხარეთ, სიცოცხლეთ. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. გაიხარეთ, უგმეს მადლობა, ჩემთვის დიდი პატივია თქვენს ოჯახში ყოფნა. ბატონო სოსო, თუ შეიძლება ბრძანოთ მეუღლესი უბილესთან დაკავშირებით ორი ოდე სიტყვით. პირველ რიგში მეუღლესა, ხავრელად ხდება ამ საგულო თარებს, რადგან წარმოადგენთ პოლიტიკის გადაწყვეტის შორს. მარცხენა პარტიის უერთგულესი მხარდამჭერია. და ესეც შეიძლება ეს აქტივში ჩაიწეროს, როგორც არტიკლებს. აქტიური მოქალაქეა ნინა, ალბათ ნინა მარია მიშელის ადვოკატად მიცხოვრა, როგორც რეალიზმშვილს, ასე რომ უცხოარ არის არც ერთი სხვა რა გითხრათ? თქვენს მიმართ ყოველთვის ჰქონდა ამაღლებული დამოკიდებულება. მეგობრობაში და პატრიციონში თანაბრად არის გადაზრდილი და მომდივართ ერთად და ბრატვა სიკეთე მომწეთ ჩვენ და თან საქართველოს. ისეც ხერ გაიხარ ჩვენ ამოქმედებთ, ახლა ამოქმედებულია უკვე რუბიკონი საერთაშორისო ლიტერატურული ცენტრი, რომლის თავმჯდომარე გახლავთ იოსებ მაჭარაშვილი, თანა თავმჯდომარე მე ვარ და ძალიან მალე მოგიწევთ პირველ პრეზენტაციაზე განახლების. ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ. და როგორც ჩემთვის არტუნო წყაროებიდან არის ცნობილი, ბატონო იოსებ თქვენ მეუღლეზე რა თქმა უნდა ლექსებიც გექნება და ალბათ ამ ბოლო დროსაც მიუძღვნით ხო ლექსს და თუ შეიძლება რომ წაგვიკითხოთ. ივლისის შუახე. ანუ მუზებრა თელეთა. ნინო მარიამიშვილის შუშს ეცნობა და ეს არის თქვენი პეპო. ერთხელ ქალმა შუადღე, როგორც ბედმა ქვიანმა, როგორც თლილი ალმასის სხივმა თილისმიანმა, ყოველ სხივზე ალალმა, თბილმა, ალერსიანმა, გულკეთილმა, ხმატკბილმა, ზრდილმა, მზერამზეანმა, ისეთ ჭადრებს შეხედა. ერთმა ნორჩმა ჭადარმა ოხრა გამზიარა
იარაზე ეკრო და აბზარი ხვიარა. უცებ დილის სადარმა ქალმა ჩამოგვიარა. ჭადარს გავღიმდა და ვუმა იარა. შემწბარ გულზე ხვიარა, კარბორბალამ კიარა, შურის მეხის ექონდა ელდამ გადამიარა, თითქოს ბებერ ჭადრებშიც შურის ქარიშხალია. თითქოს შურის აღმძვრელი ვნების ამორძალია, თითქოს სულის ქიმერებს ზემ გავხსნა გალია, თითქოს თავისუფლება ქარის მადრიგალია. მაგრამ კდემის საცხოვრები ისე შევალია, სიყვარული შუადღეც უკვე გარდოვალია. შუადღის ხოროზლებო, ალბათ თქვენი ბრალია, რომ ეს დილის სადარი ქალი ფერ გამკრთალია, რომ იმისი თვალები ისე შემომწყრალია, თითქოს ყველა ჭადარი მახინჯი და მხდალია, რადგან ქალი შუადღე ჩემს გამავალია. თუ კი მუქი თვალების შუქი წარმავალია, თუ კი ბედის ვარსკვლავი ზეცის ნატურის თვალია, თუ კი ნათელ ხილვებში უფლის ნატერფალია, თუ კი გულში ფრთიანი სიყვარულის ალია, პოეზიის სადარი სთქვით რომელი ქალია, სთქვი ივლისის შუადღე. რა თენდას ბრალია, როცა მუზის საგანი დილის ნამი კი არა, ბედის წამი კი არა, ნატურის თვალი კი არა, ელვის ხივი კი არა, მზის ნასხლეტი ქალია. ერთხელ ქალმა შუადღე, როგორც ბედმა გვიანმა, გულკეთე ხმატკბილმა, ზრდილმა მზერამზიანმა, ყოველ სხივზე ალალმა, თბილმა ალერსიანმა, როგორც თლილი ალმასის ელვამ თილისმიანმა, ჭადრებს ისე შეხედა უშურველად მეამა. მადლობარიას. დიახ, მე ვარ შეკვეთილი მკვლელობის ავტორი, დეტექტივის ნანა რევაზიშვილი არის ამაზონზე გამოქვეყნებული ჩემი დეტექტივი, აგრეთვე ესპანურ ენაზეც არის, ინგლისურ ენაზეც არის ნათარგმნი, თურქულ ენაზე, რუსულ ენაზე ითარგმნა ახლა, მაგრამ ესპანურზე და რუსულ ინგლისურზე დევს ამაზონზე. და საკმაოდ სერიოზული რანგს მიაღწია უკვე წიგნმა და მადლობა მკითხველს. აღნიშნული წიგნი მითარგმნა ქალბატონმა მზია პირიკაშვილმა, მინდა მას დიდი მადლობა გადავხადო, რომ ეს არის ჩვენი თანამემამულე ქალბატონი, ერთგული ჩვენი ქვეყნის, პატრიოტი, ღირსშესანიშნავი ადამიანი, რომელიც ამწუთას ინგლისში ცხოვრობს, ლონდონში, და ჩემი ლექსები თარგმნა მან, 20 ლექსი აქვს ნათარგმნი, რომელიც დევს ამაზონზე ინგლისურ ენაზე. ასე რომ ახლაც გამოდის წიგნი, ივლისის შუადღე, ახალი რჩეულია, მე დაბადების დღისთვის აუცილებლად მომიტანენ უკვე ამ ახალ ეგზემპლარებს და ვაპირებ გავაკეთო ამ წიგნის პრეზენტაცია. დიახ, უკაცრავად, ივლისის შუადღე პოეზია არის. დიახ, პოეზია არის. ძირითადად პოეზია. დიახ, პოეზია. მეცნიერებაშიც წილი მაქვს, პროფესორი ვარ, სამართლის დოქტორი, საპროკურორო სამართლის თანაავტორი და კითხულობ ლექციებს. ასე რომ მირესალმები ჩემს ლექციებს სად კითხულობთ უკაცრავად? აქამდე კითხულობდი სხვადასხვა უნივერსიტეტში, მაგრამ ახლა ეგრეთ წოდებული GPI, პოლიტექნიკური ინსტიტუტი, საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტზე, იურიდიულ ფაკულტეტზე პროფესორ გაბისონიასთან, ბატონ ირაკლი გაბისონიასთან, რომელიც ჩემი წიგნის თანაავტორია. კეთილი წარმატებები. კი ბატონო, კიდევ რას დაამატებით, ასე ვთქვათ, რა მაინტერესებს თქვენს პროზაიკოსი და პოეტი ბზანდებით, ხო? და თქვენში უფრო რომელია, ასე ვთქვათ, უფრო თუ ორივე თანაბრადსა? პოეტი უფრო არის, იმიტომ რომ დიდი ხანია ბავშვობიდან წერ, სკოლის მერხზე დაიწერა პირველი ლექსი. ჩემს ლექსებზე ბევრი სიმღერებია, ვახტანგ ტატიშვილი მღერის
თითქმის მაია ყარყარაშვილი, თითქმის ყველა სიმღერაზე ვახტანგი მღერის, მაგრამ მაია ყარყარაშვილი მღერის მასთან ერთად. წია საქართველოს გენერალურ პროკურატურაში მუშაობა, მოღვაწეობა და იქ პოეტი პროკურორი მერქვა, ახლა ადვოკატი პოეტი. ასე რომ მაინც პოეტის სახელი, რომელიც ავტორიტეტად ჯერჯერობით შეიძლება ვერ დავიმკვიდრე თავი პოეზიაში ბოლომდე, მაგრამ ვცდილობ პოეზიაში. გაიხარეთ დღესმის. მე ვერ ვიტყვი დიდი პოეტი ვარ, დიდი პოეტის მეუღლე ვარ, იოსებ ბაჭარაშვილი. მესმის მოკრძალება, არანაკლებს ამიკითხავს თქვენი ლექსები და ასე ვთქვა. დამჩდილა ბატონო. დამჩდილა. მესმის თქვენი მოკრძალება, ასე ვთქვა. კი ბატონო, რა მაინტერესებს ხა ბატონო ნინო? ამ გადასახედიდან რა ზეკწდებას გული? რომ გითხრათ, რომ რაღაცა ვერ შევისრულე, რაც მე მინდოდა პირადად, ასეთი არ არსებობს. იმიტომ რომ მე რაღაც მინდოდა ბავშვობიდან დასახული მქონდა მიზნად, მეცხრე კლასში ვეყავი, რომ ვამბობდი, რომ პროკურორი უნდა გავხდე, რატო ვამბობდი, არ უცხ ხასიათში არ ამახ, მაგრამ მაინც ვამბობდი, ეტყობა, ესეც ბედის წერა იყო. იქაც ვიმუშავე, იქაც მერე წამოვედი და ადვოკატობაც ვცადე და გამომივიდა. სხვადასხვა ეს არის პოლუსი საერთო. და გამომივიდა სხვათა შორის, შეიძლება არც ისე კარგად როგორც იქ გამომდიოდა ეს როლი, მაგრამ მაინც გამომივიდა. ასე რომ აი მე არ მიფიქრია არასდროს მოსამართლეობაზე. და ამიტომ ვერც მივაღწია მაგას და არც მიცდია. ჩემი მიზანი იყო რომ ყოველთვის ემსახურებოდი ჩემს ქვეყანას, ჩემს ხალხს. მე არ მინდოდა ვინმეს განაწყენება, ვინმეს გულის წყვეტა. დამიმთავრებია ისე, ჩვენ ვაცხადებდით პროგრამების სასჯელებს ადრე. ისე დამიმთავრებია პროცესი და მაღალი სასჯელი მომთხოვია, რომ ხმა არ გაუღია დარბას ერთი სიტყვა. ეს უკვე პროკურორის და ბრალდების ხარის გამარჯვება იყო. როდესაც ჩუმად არის დარბაზი, ესე იგი შესაბამისად ისჯება დასაჯელი პირი. ასეთია შემთხვევაც მქონდა ხშირად. მქონია მე ბევრი პროცესები ისეთი. არც მინდა გავიხსენო, მაგრამ მიშა ქურდაძის ქალაქის პროკურორი რომ მოკლეს, ამ პროცესზე მე გამოდიოდი. მე დავამთავრე ეს საქმე. და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ მივაღწიე საწადელს, რომ 10-15 წელი იძიებდნენ ამ საქმეს და ბოლოს წიგნიც მიუძღვენი დავწერე ამასთან ამ თემაზე. ამ თემაზე დაიწერა, თორე კონკრეტულად მე მოხსენიებული ამ თავს პირები. იმიტომ რომ ამის უფლება არც ახლა მაქვს და არც მაშინ ქონდა. ასეთი რაღაცა იყო. სულამი გაინტერესებს. კი ბატონო, კეთილი, თუ შეიძლება თქვენს ოჯახის შესახებ ორივეზე სიტყვით რომ ვზანოთ, ეხლა აქ დარბიან და ასე ვთქვათ, სიცოცხლის ხალიფის შემოაქვთ ასე ვთქვათ პატარებს, რომლებიც ნამდვილად შვილიშვილები არიან. ბატონო ნიკო 6 შვილიშვილი მყავს. უფროსი 20 წლის ხდება, უმცროსი 3 წლის ხდება, ასე რომ დანაჭერი სკოლის მოსწავლეები გაიხარეთ ისე. ერთი უნივერსიტეტის სტუდენტია და მეორე ბაგაბაგის მომავალი წევრი. ძალიან კარგი. აი ასე. მე სასიკეთე გახარებო ჯანმრთელობა გიშურო. ძალიან მაგრამ ფილორ უნიჭერესები არიან, ცეკვავ მღერიან და მოისვენ თავდაც ცოტა ხანში დასაკეთებენ ესენი. პატარა ვირტუოზები გავზარდეთ. ძალიან კარგი. ბურთელი მყავს ერთი შვილიშვილი, რომელიც დღეს ის ბენს რომ გუნდში მოხდეს და წარმატებებს უსურებს ჩემს გიორგი ფურცელაძეს. ძალიან კარგი, სიგეთე გახარებას უსურებს ჩვენს. დაიწერა მაშინ, როდესაც ომი იყო საქართველოში. აფხაზეთი გვეომნებოდეს. აფხაზეთს გვართმევდნენ რუსები. მაინც თენდება დაწერილია ფიშხეთში. უპრისფერია მარტოობის უმთავრო ღამე, უზომოდ ბნელა. ცივ სევდის ზეწარს, უფენს ზეცა უმწეო არეს, სიო უძლურად უკაკუნებს სახლის სახურავს და გულიც უბრალ უკუნეთის ბნელ ღამეს ათევს. თითქოს მოსთქვამენ, თითქოს შორით გამქრთალა ლანდი და შესანდობარს წასულების სვამენ მხედრები,
სადღაც ტკაცნობს ნიბჟუტული უღონო ჭრაკი, სადღაც ცეცხლის პირ ჩამოსხდარა ჩუმად მწყემსები. ამ სიჩუმეში ყველა შეჭერქვეშ ვილი დაბობღავს, სიმღერაც არ სულს ჭრიჭინებსაც მჭახე ხმებიანს, შავ ჩოხიანი აშოლტილი მთების მხედრობას თოფის ჩახმახზე ჩასთვლემია, ჩასძინებია. შუა ღამია ჭიშკარს ფეხით აწვალებს ქარი და უმასპინძლო ჭორის გუდას ხის ტოტზე კიდებს. შამხედარს ისე აღუმართავს ფარი და ხმალი თითქოს გაარიჟრაც სასიტბილო დუელში იწვევს. უმძიმეს ოხრი და ვაებით მაინც თენდება, დილა იმარჯვებს სამუდამოდ უკუნეთ ბნელზე. კაცი ომებში და ბრძოლებში ისე ბერდება, სულ ცოტა ხდება მოგებული ამ ბრძოლის ველზე. ახლა ღამია, ძილგამქთალი პოეტი შიშობ სამარადისო ცხოვრების და ბუნების წესზე. ისევ შვილები მომავალი ჩემი თუ სხვისი, მას საქართველო იმედი შეისხამს კეთზე. აქ სარფში, საზღვარზე, ფოლში და ყინვაში ქართული სულივით ვზრები. ოდესღაც ამ ზღვარზე ოშმარულ ხილვაში გაგუყვეს მტები და ზღვები. ერთი ძმის მეჩეთზე ნამგალა მთვარია, მეორის ტაძარზე ჯვარი. ცაც მგლოვიარია, ზღვაც მგლოვიარია, სუსტია დეკემბრის ქარი. ერთი მხრივ ქართველნი ახალ წელს ხვდებიან, სალუტებს აქუხებს ერი. მეორე მხარეზე მიდამო ბნელია, ერთბაშაც ტირი და მღერი. ოსმალთა სამკვიდრო მოძმე თურქეთია, დაცული ფუძით და ჭერით სამშობლო, რომელიც დღეს მემლეკეთია, მაცილებს წარსულის მზერი. ქართველში თურქია, თუ თურქში ქართველი, უკეთურს არაფერს ველი. ცასავით მუქია, ზღვასავით მუქია, თვალებით, რემლებით სველი. მე მჯერა სამშობლო სულივით ერთია, ყოველთა რწმენაში ღმერთი. ღმერთს ერის ერთობა არ აღუკვეთია, თუმც სისხლით ყიოდეს წვეთი. აქ სარფში, საზღვარზე ორ საქართველოს და სელდის და იმედის ზღვარზე ნიავი მიმოდის ქრისტეს და მაღმართის კვალზე. ასეთი ლექსი არ მომისმენია ცხოვრებაში. თან ასე მილის გოგონებს, ნინის და თამარ ბერიტიშვილებს. ქარი თქვენს ქუჩას იალერსება, ფოთლებს ქრიან ქარის ჯინაზე. მე ბევრჯერ დამჩა თეთრი ფურცელი დაუწერელი ჩემს მაგიდაზე. თქვენ დაემსგავსეთ ჩემს სულის ზღაპარს, როგორც გმირების ზღაპრის და მითის მატარებელი ჩამოდგა ბაქანს. კი, უნდა წასვლა, მაგრამ არ მიდის. ავედევნები თქვენს ლაღმგზავრობას და ასე გამვლი დარჩენილ დღეებს. ალბათ ეს ლექსი ცრემლად დაგრჩებათ, ვერ შეეხებით გამოწვდილ ხელებს თმაში მზის სხივი. სევდით რომ ბრწყინავს ჩემი ჭაღარის თეთრი შუქია, იმ სიწმინდეზე თქვენი რომ ქვია, ჩემი ჭაღარა უფრო მუქია. ამ დილით ურჩად ქარი მეწია, ჯიუტად ქარუს მზის მოფანტავდა, მიფანტავდა. თქვენ მიგროებით დაბნეულ მძივებს, თრთოლით მოქონდათ ჩემ სალოცავთა. აი მელუია, ბავშვის ბუნებაში სიკეთეა. თქვენ მისი ნატიფეს ნუედრები, როგორც გამოძერწავთ ისეთია, შილად მოეფერეთ გევედრები. მას ნუ დააშინებ თითისქნევით, თორემ ბავშვია და შეგიძულებ ტკბილი მოგონებით, დარიგებით უმალვე ყველაფერს შეგისრულებ. ფიქრებს რომ უტორავს უმოწყალოდ, სულში ურაკვიცი გასახედნი, მათ წინ არასოდე შეგეშალოდ, შორით დაიტოვეთ გასახედი. მათი ოცნებები სიზმრებს მიაქვს, მაღლაც სასწდებიან ერთგულებით. პატარა გულებში სიმშვიდე აქვს, როცა დიდ პატრონად ეგულებით. მათ გამოხედვაში ლაღი სიყრმე დაფრენს მზესთან ახლოს სიყვარულით. ღვთის განდალოცვით მიყოფილიყვნენ არასდროს განეცადოთ სინანული. ბავშვი ანგელოზის ნაზმას უნთქვამ, ლოცვად რომ მიიღოს მის სამღერი, რასაც დაპირდები და აღუქვამ, გახსოვდე, შეუსრულე ყველაფერი. მენდეთ მე თქვენი სოფლის შვილი ვარ. ჩემი ქვეყნისთვის დაუვიწყარ, არავინ დადის ამ ქვეყანაზე არც ბრძენ და ბრძენი, ფლად შეუმცდარი. მენდეთ
შვილების სასურველ უღელს მთელი ცხოვრება მხრებით მივატრებ. ზოგი ფინია, შორიდან მიღრებს, ზოგიც კი ახლოს მოდის ჩემამდე. მენდეთ იმ თვალყმეთ გოგლას ჭორელებს, ნუ დაუჯერებ ჩემს უკეთობას. არ შეიძლება სამივე გერკვას დედა, პოეტი და უბედობა. ჩემში სიკეთის ქარი ბობოქროს, ღრუბლის საფანტად ვარ გაჩენილი. დღეს ვინც გესლით და ენით ბოროტოთ, ის ჩემგან ხშირად გადარჩენილი. მენდე ეძიე სიკეთე ჩემში, იგი არასდროს არ გაცვლი სხვაში. ეს ტალღებია, მე კი ბორანი, ამ უსასრულო უძირო სხვაში. მენდე ჩემი სოფლის შვილი. შობელი ხარ დედა, წუთი სოფელი მართლაც წუთებით არის სავსე, თითქოს შოდები, მაგრამ იმედით მაინც მავსებ. მიდის წლები და შენ რომ უხლებში გელევა ძალა, არ და მემდურო, მე ხომ ამ ნაგველის ვეღარ მომალა. ნუ მიწყენ გულის გულში, თუ ეს სიფრთხილე ჩნდება, შენი ნაწრთობით სული ზოგჯერ ფუჭად რომ ცდება. იცი ცხოვრება კაცთ, რომ უნდოდ გვისაფრთებს სევდას და მაშინ გეძებ გნატრობ შენ მაძლევ ძალას დედა. რწმენა იმედი რიდი, სიცოცხლის არსის ხედვა, წუთი სოფელზე დიდი მხოლოდ შენ ახარ დედა. მთელი დღე თოდა, მთელი დღე თოდა უთვილიში გუშინ, შენ სეზო კარსაც ალბათ ათოვდა, თითქოს ნაღველი ჩამოდგა სულში და გული შენთან ყოფნას ნატრობდა. Sagdoso, Celi.
ძალიან დიდი მადლობა დღევანდელ დღისთვის. გემშვიდობებით და დამშვიდობებისაც. რამეს ხომ არიტყოდით? პატრიციული. განაიმიტომ რომ რაღაც მინდა, რომ თითქოს ცივა დავეძებ სითბოს. ისე უბრალოდ მოვედი შენთან, არაფერს ვითხოვ, არც მოწყალება და არც იმედი. აღარც ისმახსოვს რა უნდა მეთქვა. მე მომეჩენა რომ ჩვენც გჭირდებით, მომეჩენა და მოვედი თქვენთან. უკრო მესიმა. გაიხარეთ. თქვენ ხომ არაფერს დაამატებდით, ბატონებო? არა, მხოლოდ და მხოლოდ წარმოდგება და კიდე სიკეთე გახარება. სიხარული. გაიხარეთ. ყველას და ყოველთვის. ბედნიერად, ნახვამდის გემშვიდობებით. ამერ. კი ბატონო, ნამდვილად. ბედნიერება, სიხარული. ბატონო, პატრიარქის ნათლულებია ეს კლუბები. ორივე. ძალიან კარგი. ხარისხია.